აქვს, რომ ესა ჯობია თუ ისა ჯობია. მე მაგალითად ინერციული მირჩევნია. თუ ამას მეორე მდგომარეობაში დააყენებთ, ეს დაბლა ჩაძირავთ, ხდება ესეთი რაღაცა, გასწორლის დროს გაისვრით, აღარ გადატენის, ეს ღია დარჩება. ვთქვათ რაღაცა ისეთი არ შეცვალო ტყვია ან რაღაცა, ეს გადახსნილი დარჩა, მეორე ტყვიას პირში აღარ წაიღებს. ანუ საშუალებას მოგცემთ, რომ ტყვია ჩადოთ, ამას მიაწვევით, ჩვეულებრივ წაიღებს და გააგრძელებთ ცროლას. ანუ ნახევრად ავტომატურიდან გადადის ძალიან სროლაზე, ანუ ხომ მიხვდით? ჩავძირე, გავისროლე, დარჩა გაღებული, მეორე ტყვია არ წამოიღო, ჩავდე ხელით, გავუშვი და ფრინველზე ვნადირობ და უცებ ლოსი გამოჩნდა, ტყვია რომ შევცვალო და აქ რაღაცა ჩალიჩები არ დამჭირდეს. დანარჩენი აქ არაფერი ისეთი არა აქვს. აი ეს ფუნქცია ბევრ თოფს არა აქვს და ძალიან მომწონს რა, ეს ძალიან კაი ფუნქციაა რა, აი ეს. შეიძლება 100 წელი გქონდეთ და არ გამოიყენოთ, მაგრამ ჯობია რომ იარაღს.